Germania și Niderlandele și de Luxemburg și gamertoli politicuri și hotărâbișem de cartuni sa parlamentul delegația Tbilisi și optimisturi prognozabil prundeba parlamentul stau unde numărăm de cartul ma deputate ma sambive cu ni sa canum de blorganos ca neurointegrații zgazem harda ceris pe roba migas. Suadesco politicul cuptan și hotărâbișem tauri tema isa mușaubi, orați bolu extu și eurocomisii stormeti puncte și sa sroleblat de eurocapșuris candidati statusis misare batardeba. Adriani vizite și geame bizdros parlamentul stau unde numărăm ambopsrum eurocapșuris zogiert cu ane și euroscepticismi, eurocaușurii zgapartovis pragmatului politicii țiebitarii și anățulebule. Tămâne zic la origană gzob sau bărs Luxemburg, din sădăt samușau viziti u cuedasrulebulea. Germania, Niderlandele, Sameppo da, Luxemburgi, Saherzogo, Sami, Kvernidan, Samim, Tavari, Gzaunulit, Brundeba, Kartuli, Sa Parlamento, Delegacija, Sakartoloshi, Shalva, Papuashulis, Hamzhanelobit, Titkmis, Ati, Drizgan, Maulobashi, Araerti, Magalidoni, Samushao, Shahodra, Gamarta, Kartulma, Sa Parlamento, Delegacija, Berlinshi, Hagasa, da, Luxemburgshi, da, Tavari, Gzaunulit, Biromelit, Kartulma, Deputate, Mamois, Minese, Hebasore, Sakartolos, Eurocaușirši, Integracijas, Proces. Rogor, Shalva, Papuashuli, Ambops, Kamuikueta, Isam, Shahodra, Bitrom, Așcara, შემცირებულია ევროსკეპტიციზმი ევროკავშირის წევრ ქვეყნებში და ახლა ევროკავშირის წევრი ქვეყნები არიან ევროკავშირის გაფართოების პოლიტიკის ძიების პროცესში, ამ პროცესში კი მოიაზრება სწორედ საქართველოს და ყველა შეხვედრაზე, ყველა სამივე ქვეყანაში ქართულმა საპარლამენტო დელეგაცია მოისმინა საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის გზის მიმართულებით მხარდამჭერი გზავნილები, ასევე კიდევ ერთი გზავნილი, რომელიც ქართულმა საპარლამენტო დელეგაციამ ამ შეხვედრებზე მოისმინა, არის ის, რომ ევროკავშირში integrația argulis chmops integrația smholod eurocaușuris institutebshi aramed gansakutrebit mnishnolovania svada sva mimartulebit svada sva sferoebit gidro kidev upro mcidro tanamshromloba eurocaușuris tsevr kveqnabtan da kidev erti da mnishnolovani gzavnili romelis kartul saparlamento delegatsias utkhres partnerebma aris is rom mashin rodesats kveqana midis eurocaușuris gzaze rodesats mushaobs 12 punktian rekomendatsiebze mnishnolovania rom saerto miznis garshemo ხდეს საქართველოს პოლიტიკური სპექტრისა და საზოგადოების გაერთიანება. Ასეთი არის მთავარი გზავნილები, რომელიც 10 დღის განმავლობაში მოისმინა ქართულმა საპარლამენტო დელეგაციამ და ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გზავნილი არის ის, რომ ევროკავშირის წევრი ქვეყნები უჭერენ მხარს საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესს, თუმცა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ თავის მხრივ საქართველომ შეასრულოს ის 12 პუნქტიანი რეკომენდაციები, რომელიც ქვეყანას მიღებული აქვს ევროკომისიისგან. Ეგრეთ წოდებული ევროსკეპტიციზმი, რომელიც ახასიათებდა ზოგიერთ ქვეყანას ევროკავშირში, ჩაანაცვლა გაფართოების, ევროკავშირის გაფართოების პრაგმატული პოლიტიკის ძიებამ და ჩვენ სამივე ქვეყანაში ვიგრძენით მხარდაჭერა ევროკავშირის ჩვენი გაწევრიანების გზაზე და ვიგრძენით, რომ მნიშვნელოვანი არის ახლა, რომ ევროკავშირმა თავისთავად როგორც გეოპოლიტიკური მოთამაშე დაინახოს. Ახლა მთავარი არის, რომ ჩვენი საზოგადოება პოლიტიკური ლიდერები იყვნენ იმ მოწოდების სიმაღლეზე, რომელსაც ჰქვია გაერთიანება იმისთვის, რომ ჩვენ მივახციოთ ჩვენს მიზანს ევროკავშირში გაწევრიანებას. სტატუსი, მოლაპარაკე, ეს ყველაფერი არის ნაწილი პროცესისა. მთავარი არის და ეს არ უნდა დაგვავიწყოს, ჩვენი მიზანი არის ევროკავშირში გაწევრიანება, რომელიც არ არის მოკლე გზა, ეს გრძელი გზა არის და ამ გრძელ გზას ჭირდება ბევრი კუთხით ბრძუნად გავლა. ეს გულისხმობს თავის თავში, რომ ჩვენი ქვეყანა უნდა განვითარდეს ეკონომიკურად, იმისთვის რომ ვიყოთ იმ დონეზე, რომ ვიყოთ ევროკავშირის სრულფასოვანი წევრი, ჩვენი ქვეყანა უნდა განვითარდეს ინსტიტუციურად, იმისთვის რომ ვიყოთ ევროკავშირის სრულფასოვანი წევრი და ჩვენმა ქვეყანამ უნდა შეინარჩუნოს სტაბილური გარემო, იყოს რეგიონში უსაფრთხოების მხრივ ერთ-ერთი გამორჩეული ქვეყანა, იმისთვის რომ გავხდეთ ევროკავშირის სრულფასოვანი წევრი. Eurocaușuris sam წევრ ქვეყანაში ქართულმა საპარლამენტო დელეგაციამ მოისმინა მხარდამჭერი გზავნილები საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის მიმართულებით. თავად ამ სამუშაო ვიზიტის მთავარი მიზანიც ეხებოდა სწორედ იმას, რომ მოხდეს მაქსიმალური მხარდაჭერის მობილიზება ევროკავშირის წევრი ქვეყნებისა, ვინაიდან განსაკუთრებით მნიშვნელოვანია საქართველოსათვის, რომ მაშინ, როდესაც დღის წესრიგში დადგება საქართველოსათვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების პროცესი, ქვეყანას ჰქონდეს წევრი ქვეყნების მხარდაჭერა. ლუქსემბურგში ვიზიტი თუკი ასრულებს ქართული საპარლამენტო დელეგაცია ვიზიტს ევროკავშირის წევრ ქვეყნებში შალვა პაპუაშვილის ხელმძღვანელობით, თავად ლუქსემბურგში კი ქართულ საპარლამენტო დელეგაციას უმასპინძლეს როგორც ლუქსემბურგის პარლამენტში, ისე დღეს შეხვედრა გაიმართა ევროპის მართლმსაჯულების სასამართლოს პრეზიდენტთან. ლუქსემბურგიდან თამარ წიგლაური საუბრობდა.